მოგესალმებით, მოვამზადოთ ჩიხირთმა, ქართული ტრადიციული საუკეთესო წვნიანი, რომელსაც ყველა ოჯახში ამზადებენ. მოსამზადებლად დაგვჭირდება 1 საშუალო ქათამი, 2 სუფრის კოვზი ფქვილი, 1 ან 2 თავი ხახვი, 2 ცალი კვერცხი, 2 ან 3 სუფრის კოვზი ძმარი, ქინძი, მარილი, 1 ჩაის კოვზი წითელი წიწაკა, 2 ან 3 კბილი ნიორი. უმჯობესია ავიღოთ სოფლის გაუკინავი ქათამი. ქათამი მოვათავსებთ ქვაბში, დავასხათ ცივი წყალი, ისე რომ თითქმის ფარავდეს. შემოვდგათ მოსახარშად. ადუღების წინ მოვხადოთ ქაფი და ქათამა უნდა იდუღოს დაახლოებით 1 საათი. მოხარშული ქათამი ამოვიღოთ სინზე და მოვაყაროთ ყველგან მარილი. დავაფაროთ და დავტოვოთ გასაციებლად. ქათმის ბულიონიდან ამოვიღოთ ცხიმი. ხახვი დავჭრათ წვრილად, ჩავყაროთ ამ ცხიმში და მოვშუშოთ. მოვშუშოთ ოქროსფერი შეფერილობის მიღებამდე. ქათმის ბულიონი გადავწუროთ. ამოვიღოთ 1-2 ჩამჩა. ცივი ბულიონი რომ გამოვიყენოთ კვერცხისთვის. დავამატოთ ცოტა მარილი და შემოვდგათ ასადუღებლად. თასში ჩავტეხოთ კვერცხი და გავთქვიფოთ. დავამატოთ ძმარი. ძმარს ვამატებთ გემოვნებით. დავამატოთ ფქვილი. ჩავასხათ ცივ ბულიონი, რომელიც გადავინახეთ. კარგად გავთქვიფოთ. ფქვილი რომ სრულად გაიხსნას. ეს მასა დავასხათ შემწვარ ხახვს. გადავურიოთ. აქვე დავამატოთ ცხელი ბულიონის 1 ჩამჩა. და წვრილი ნაკადით ჩავასხათ დუღარე ბულიონში. თან გამუდმებით ვურიოთ, რომ კვერცხი არ აიჭრას. დავამატოთ წიწაკა. წვრილად დაჭრილი ქინძი. დავაგემოვნოთ და მარილი თუ აკლია დავამატოთ. მივიყვანოთ ადუღებამდე და პირველსავე წამოდუღებაზე გადმოვდგათ. გადმოდგმულზე დავამატოთ დაჭლეტილი ნიორი. ნიორი წემატება სურვილით. ქათამი დავჭრათ ნაჭრებად. სუფრაზე მიტანის წინ ძალიან უხდება ნიგვზიანი და ნივრიანი ბაჟე. თეთრი ხორცი გამოვყოთ ცალკე, ცოტა დავანაწევროთ. დავამატოთ ცხელ წვნიანს.
ჩვენი ჩიხირთმა მზად არის. მე თქვენ ახლა დაგემშვიდობებით, ძალიან გამახარებთ თუ ვიდეოს დალაიქებთ, დაგვიკომენტარეთ, ჩვენ სიამოვნებით კი პასუხებთ. კეთილი სურვილები თქვენი გემრიელი ამბები.